გორში საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა, მონაწილეობას სპეციალურად მოწვეული თურქი ექიმები იღებდნენ. ჰემატოლოგიის ექსპერტებმა ოჯახის ექიმებს, პედიატრებს, ტრანსფუზიოლოგებსა და ჰემატოლოგებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს და კონკრეტული მიმართულებების სიღრმისეული ანალიზი გააკეთეს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. Antiinflamatuar ilaç kullanımı, metformin ensefalopati var mı yok mu bir klinik muayene olması hasta için kötü prognoz. Medikal onkoloji, yetişkin çağı onkoloji ჰასტა. მე ვარ თურქეთის წამყვანი კლინიკის მედიკალ პარკის ონკოლოგი. აქ ჩამოვედი, რათა საკუთარი გამოცდილება გავუზიარო ქართველ ექიმებს იმისთვის, რომ ონკოლოგიური მიმართულების ექიმებმა საერთაშორისო პრაქტიკის შესახებ კიდევ უფრო ბევრი გაიგონ და საკუთარ საქმიანობაში მაქსიმალურად გამოიყენონ. რა თქმა უნდა, აუცილებელია გვქონდეს პარტნიორული და აქტიური კომუნიკაცია ერთმანეთთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი საერთაშორისო კონფერენცია იქნება შედეგიანი. Umarım yararlı olmuştur. Burada sizlerle გორში შედგა საერთაშორისო კონგრესი, რომელშიც მონაწილეობა მიიღო ქართველმა და უცხოელმა სტუმრებმა, ჰემატოლოგებმა, როგორც ჰემატოლოგებმა და ონკოლოგებმა, რომლებმაც ჩვენთან ერთად გაიარეს თანამედროვე ასპექტები ონკოლოგიასა და ჰემატოლოგიაში. გორში შედგა საერთაშორისო კონფერენცია ქართველი და უცხოელი წამყვანი დარგის ექსპერტების ჩართულობით, რამაც მოგვსცა შესაძლებლობა მოხდეს რეგიონის ექიმებისთვის და საქართველოს ექიმებისთვის ამ დარგებში არსებული სიახლეების გაზიარება, ინფორმაციის მიწოდება.